ფიქრობ და იმასაც გეტყვით. Ну, ведь рад, что это перешёл на себя. А, да, перед, а, перед уна итქოს, что ам ადამიანების ам ღირსება აყრილი ადამიანების უფლებები კიდე უფრო მეტად ირღვევა. Ам ადამიანებმა თავი ციცოცხლე დადეს ქვეყნის ერთიანობის თუ ბრძოლაში. Да, модиан და აპროტესტებენ იმას, რაც სახელმწიფო არაფერს რო არ უკეთებს რეალურად. Сахме имашია რომ უამრავი თანხები ეხარჯება საახალწო საზეიმო განწყობების შესაქმნელად ქვეყანაში და 800000 ლარი რომელიც ჭირდებოდა ამ ადამიანებს რომ მათი ჰოსპიტალი დაფინანსებულიყო ხო? აი ამაზე უარეთქო სახელმწიფო. Ამაზე უარეთქო სახელმწიფო და პრაქტიკულად ეს ხალხი მეატოვა ბედის ანაბარად. Მოვიდნენ ადამიანები დასწრე თავისი პროტესტის გამო სახატავად და ამის უფლებას არ მისცეს. ესე პრაქტიკულად სუნთქვასაც უგზავნავს ეს ხელისუფლება ადამიანებს და პრაქტიკულად ესე იგი შეიძლება ითქვას რომ რამდენად ჩემთვის ცნობილია გამოულია ბატო პრეზიდენტს არ მოწონებია თურმე აქ პროტესტი რომ ხონდა დამხალს გამოხატული და უბრძანებია როგორც მეუბნებია რომ აშლილიყვნენ ეს ხა ეს მე ვიდაპირ გეტყვით რა რომ ეს მეტად უფრო გაართულებს ქვეყანაში სადაც ძიმემ სოციალურ ვითარებას და დარწმუნებული ვარ ამ ხელისუფლების შესვლის პირობებს მოყვება ქვეყანაში მეტად უფრო სტაბილურობა და ამ ადამიანების უფლებების დაცვა ესაც სახელმწიფო არ ფიქრობს ამ ადამიანებზე მიტოვებულიყავს ყოველნაირად და მათი ღირსება რეალურად შელახულია. და კიდევ ერთხელ ვიტყვირო, მილიონები იხარჯება საახალწლო საზეიმო განწყობების და შესაქმნელად. ეს იქნება დედაქალაქში თუ დედაქალაქის მიღმა და 800000 ლარი დაენანა ხელისუფლება სააკაშვილს რამ ადამიანებისთვის მიიღე. დიდი მადლობა. გავაკეთეთ ხოვნით და არა ისე რომ მოვიდა პოლიცია და აყარა და გაყარა და თქვენთვისაც უკეთესია ეს მე მგონი და საქმისთვისაც უკეთესია ხო? მაშინ ერთი წამი შევკრიბო. ვინც იჭდა მომედეგას ხოვნით მიმართავ და აი მომი ბატონობია მაშინ იქით გავწერ. ამდენ ჩა მეკეთ ხალხია მეორე უნდა შემოვიდეს ყველა აგერ კუთხეში ისე გავაკეთეთ აგერ გავაკეთეთ ისე რომ დაილაპარაკები თქვენ და ხალხთან დავამცირე სამოქალაქო ეს სიტყვას მე აი აგერ კუთხეში კუთხეში გავაკეთეთ აგერ ვამო რა იქა ხალხთან გავაკეთეთ რატო ისე შვიდები და წავლენ ის მაცეთ იმასაც და ხალხში და ახ ბის ჩანჩენები არა მიდი მოიახოს